როგორც ნახეთ, ქვეყნის მასშტაბით ახალი წლის დღეები გრძელდება ეს ხო პირდაპირ ჩართვა ზუგდიდიდან, მანამდე კი სიღნაღი კასპი და საჩხერე დღესაზე მოღონიძებები ამ სამ ქალაქშიც გაიმართა, სტუმრებს ადგილზე ბავშვებისათვის მოწყობილი სპეციალური სივრცეები, საახალწლო ბაზრობა და მრავალფეროვანი სანახაობა დახვდათ. საახალწლო დღეები, რომელიც მთავრობის მეთაურის ინიციატივით იმართება, 14 იანვრამდე გაგრძელდება. სიღნაღში საზეიმო და საახალწლო განწყობა მთელი დღის განმავლობაში იგრძნობოდა. სანტა კლაუსის საბავშვო გასართობი ადგილები, სურპრიზები და საახალწლო ბაზრობები. მუნიციპალიტეტის ცენტრში სტუმრებს მრავალფეროვანი სანახაობა დახვდათ. კარგი განწყობა, ქალაქში მორთულია ძალიან ლამაზად. გილოცავთ რაოს და ეს არის ყველას მიულოცავ მთელ ქვეყანას. ძალიან კარგი განწყობა და ძალიან მომწონს. ბავშვები ძალიან გაუხარდათ. ძალიან კარგი აქაურობა. განწყობა ძალიან უმაღლესი გვაქვს და ბავშვებს მოიწონათ პირველში რაც მთავარია. ძალიან დიდი მადლობა ამისთვის ყველას, ვინც სამგონიზებაში ჩაერთო და ესე გაგვახარა და გაახარა პატარები. ძალიან კარგი ღონისძიება და ყოველთვის მინდა რომ გაიმართოს ხოლმე ეს ღონისძიებები. დილიდან საახალწლო ღონისძიებები მიმდინარეობს კასპის ადმინისტრაციულ ცენტრში. მთავარ მოედანზე მორთულია ნაძვისხე ქუჩები, გაფორმებულია საახალწლო დეკორაციებით. დამონტაჟებულია სცენა, სადაც მთელი დღის განმავლობაში მუსიკალური ნომრები სრულდებოდა. ბავშვებისთვის მოწყობილია სპეციალური სივრცეები, გაიხსნა საახალწლო ბაზრობა, სადაც ადგილობრივი მეწარმების ნამუშევრებია გამოფენილი. ძალიან სასიამოვნო განწყობა სუფევს გარშემო. ძალიან ლამაზი დეკორაციებია მოწყობილი, რისთვისაც დიდ მადლობას უხდით ქალაქის მერიას, ვინც კი მონაწილეობა მიიღო ამაში. ძალიან მომეწონა, ძალიან კარგად გავერთე. კაი საჩუქრები მსავიჯე. დიდი მადლობა ყველას, ესეთი საღამოს, ესეთი კარგი იმის რომ მოგვიწყეს. ძალიან კარგი იყო ეს დღე და მომეწონა ყველაზე მეტად თოლის ბავშვი, იმიტომ რომ ბავშვებს ახარებს და საჩუქრებს ჩუქნის. გალა კონცერტი, საახალწლო სოფელი, გრანდიოზული ფეიერვერკი. საჩხერეში საახალწლო ღონისძიება მთელი დღის განმავლობაში მიმდინარეობდა. კონცერტში ადგილობრივი და თბილისიდან მოწვეული მომღერლები მონაწილეობდნენ. დღესასწაულის ყველაზე პატარა სტუმრებს თოვლის ბაბუამ და ზღაპრის გმირებმა უმასპინძლეს და საჩუქრები გადასცეს. ძალიან კარგი ღონისძიება, ეს ხერს უწყობს მეწარმეებს და ყველას ახალგაზრდებს, რომ შეხვდნენ 2023 წელს ბედნიერად და ჯანმრთელად და მხიარულად ბავშვებთან ერთად ვართ მოსული. რეგიონებში ზოგადად გვაკლია ესეთი მხიარულება და მივესალმები ყოველთვის ესეთ ღონისძიებებს. საახალწლო ღონისძიებებს ქვეყნის 63-ვე მუნიციპალიტეტში საზეიმოდ აღნიშნავენ. ღონისძიებები პრემიერ-მინისტრის ინიციატივით 24 დეკემბრიდან დაიწყო და 14 იანვრამდე გაგრძელდება.